მთავრობა დევნილებისთვის ახალ პროექტს იწყებს და იძულებით გადაადგილებულთათვის ბინების შესაძენად მენაშენეთა კონკურსს აცხადებს. გადაწყვეტილება ეკონომიკურმა საბჭომ მიიღო. პროექტის პირველ ეტაპზე დევნილებისთვის ფართებს მშენებარე სახლებში შეისყიდიან. მეორე ეტაპი კი ამავე მიზნით წლების წინ შეჩერებული მშენებლობებისთვის ახალი შესაძლებლობების გაჩენას და მათ გააქტიურებას გულისხმობს. საბჭოს წევრებმა დღეს მინისტრ სოზარ სუბარს მოუსმინეს და პროექტ სოფლის სახლის მიმდინარეობის შესახებ მოისმინეს ინფორმაცია. საუბარია დევნილი მოსახლეობისთვის სოფლად სახლების შეძენაზე. სუბარის უწყებაში 350 განაცხადია შესული. მათი დიდი ნაწილი წლის ბოლომდე დაკმაყოფილდება. პირველ ეტაპზე ლაპარაკია მშენებარე სახლებზე და მეორე ეტაპზე უკვე ვამუშავებთ პროგრამას, რომელიც შეეხება წლების წინ გაჩერებულ კორპუსების განახლებას, მათთვის ახალი სიცოცხლის შთაბერვას და იქაც დევნილებისთვის გარკვეული რაოდენობის სახლების შესყიდვას, რითიც იგივე გაჩერებული მშენებლობები გაფართოვდება.